წავა პოლიტიკურ ოპონენტებზე კოალიცია ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით წუხალღამით პარტიის აქტივისტებს, რომლებიც ვაჟა-ფშაველას გამზირზე საინფორმაციო პოსტერებს აკრავდნენ გაურკვეველი პირები, თავს დაესხნენ და მათ საქმიანობის გაგრძელების უფლება არ მისცეს, აღენებდნენ სიტყვერ შეურაცხყოფას. ამის შემდეგ მათ ჩამოართვეს მობილური ტელეფონები, სადაც აქტივისტებს გადაღებული ჰქონდა დაპირისპირების ამსახველი ვიდეო კადრები. ადგილზე მოხდა ფიზიკური შეხლა-შემოხლა, მობილიზებული იყო პოლიციაც. ეცა ჟურნალისტი ვარ და ვიგებ და მაგინებს რა ვიცი, მე უნდა გავჩერდე ეგიტო. ჟურნალისტი ვარ და გადაღების უფლება. პლაკატებს ვაკრავდით რა, მე და ორი მეგობარი ვიყავით და ვიცებ მანქანით მოაჩერეს, ისე საშუალოდ მოაჩერეს, გადმოვიდა სადღაც 15-მდე დაკონტროლდა ზვიანეთში, ზოგი ბადეკი და ზოგი არა, მოვარდნენ, პლაკატები ჩამოგვიხვიეს, ფიზიკური შეურაცხყოფა მოაყენეს და ვაგინეს, ვიდეო კამერას იღებდნენ, შემდეგ ჩვენს ალბეთი და გადავიღე ვიდეო, რომ ნახე ეს ვიდეო გადავიღე, ეგრევე მე მომივარდნენ და გადმოვიდნენ ჩემთან სიტყვა შეურაცხყოფაზე, რომ სასწრაფო წამეშალა ვიდეო, თორე ან სახელს დამიმტრენდნენ, ან ტელეფონს დამიმტრენდნენ, ან რაღაც საშინელებები. ბათუმში მამაკაც მეხი დაეცა, 32 წლის მამაკაც მასხეულის ნაწილობრივი დამწრობა მიიღო, მის სიცოცხლეს ამ დროისთვის საფრთხე არ ემუქრება, თუმცა მდგომარეობა საშუალოდ მძიმეა, ის კლინიკაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ რჩება, შემთხვევა გუშინ ბათუმის ცენტრში მოხდა. პაციენტი 12-ის მიერ იქნა შემოყვანილი შემთხვევის ადგილიდან. ელექტროტრამვით გაეწია პირველადი სამედიცინო დახმარება. ამ დროისთვის ჰემოდინამიკა არის სტაბილური, დამაკმაყოფილებელი. კურნალობის შემდგომი გაგრძელების მიზნით გადადის სტაციონარში. უმნიშვნელოვანეს მსჯელობა საქართველოს შესახებ შეერთებული შტატების სენატში. დღეს სენატის საგარეო კომიტეტის ხდომაზე საქართველოში შექმნილ პოლიტიკურ კრიზისთან დაკავშირებით იმსჯელებენ. განხილვის მთავარი თემა რუსული კანონი და ხელისუფლების მიერ დაანონსებული რეპრესიები იქნება. ოპოზიციაში დარწმუნებული არიან, რომ სენატის გზავნილები კვლავ კრიტიკული იქნება და ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორის განოცნების ხელისუფლება გაფრთხილებებს მორიგ ჯერზე მოისმენს. ჩვენ ველოდებით, რომ იქნება ქართველი ხალხის მხარდაჭერა კიდევ ერთხელ გამოხატული ჩვენი მეგობრების მხრიდან და მათი მხრიდან იქნება მკაფიო მესეჯები ამ ხელისუფლების მიმართ. ისინი კარგად ხედავენ, თუ რა ხდება საქართველოში, საით მიყავს ეს ქვეყანა ქართულოსნების რეჟიმს, ასე რომ ველოდებით კრიტიკას მათი მხრიდან. ჩვენ უნდა ვიცოდეთ ერთი რაღაცა: თუ ეს ხელისუფლება არ შეიცვალა, საქართველო წავა სულ უკან და უკან. თუ გვინდა, რომ ჩვენ გავაგრძელოთ მეგობრობა ამერიკასთან, გავწევრიანდეთ ევროკავშირში, ამისთვის ამას სჭირდება ხელისუფლების სრულება. საოდნელია ის, რომ ესე იქნება კრიტიკა საქართველოს ხელისუფლების ანტიდემოკრატიული ნაბიჯების მიმართ, უთუმეტეს რუსული კანონი უკვე ამოქმედდა და ამ კანონის რეპრესიულ მექანიზმებს მარე პრაქტიკაში ვიხილავთ. ამერიკის შეერთებული შტატები უფრო მკაცრ ნაბიჯებს გადადგამს, შესაძლოა ველოდოთ ახალ სანქციებსაც. რა შეეხება მეგობარი აქტი არის შესაძლებლობა ქართველი ხალხისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატებთან კიდევ უფრო დაახლოვდეს საქართველო. ჩვენ ხედავთ, რა სულ ბოლო პერიოდში იზრდება ჩვენი ეკონომიკური დამოკიდებულება რუსეთზე. მეგობარი აქტი არის შანსი, რომ ქართული ხალისხიანი პროდუქცია უფრო ნაკლები ბარიერებით გავიდეს უზარმაზარ ამერიკულ ბაზარზე. ოლიგარქის უარი საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილისა და ბიძინა ივანიშვილის დებატები არ შედგება. ქართულოცნებაში ამტკიცებენ, რომ ოპოზიციაში ივანიშვილის ღირსეული ოპონენტი არავინ არის. ოპოზიციაში კი დარწმუნებული არიან, რომ ოლიგარქს საზოგადოებისთვის სათქმელი არაფერი აქვს და დუმილს ამჯობინებს. შეგახსენებთ, ბიძინა ივანიშვილი პრეზიდენტმა დებატებში რამდენიმე კვირის წინ გამოიწვია და მის პოლიტიკურ ნაბიჯებთან დაკავშირებით საზოგადოების კითხვებზე პასუხის გაცემისკენ მოუწოდა. გონია რომ ძალიან დიდი კადნიერება იქნებოდა ოპოზიციის მხრიდან, ამაზე ფიქრიც კი რომ რამენერად მოინდომონ ბიძინა ივანიშვილთან დებატებში დაშლა. უბრალოდ მისი ფრჩხილის ფასად არ ღირს არც ერთი ოპოზიციონერი. უნდა კონდეს ელემენტარულად ესეთი რეპუტაცია შექმნილი, რომ გაბედო და შესთავაზო დებატები ბიძინა ივანიშვილს. ამის არავითარი რესურსი არც ერთ ოპოზიციონერს არ აქვს. ბიძინა ივანიშვილი დებატების მზად არ არის, მზად რომ ციყოს და ძალიან კარგი დებატის ხელები რომ კონდეს
ქართულ მოძრაობა იმდენი დაშავდა, იმდენი გადასვლა აქვს, ფიზიკურად შეუძლებელი იქნებოდა ნებისმიერ ადამიანის ხრიდან დებატებში დაჯდომა და ამ ყველაფრის გამართლება, რადგან ყველა დაინახავდა, რომ ქართული ოცნება სინამდვილეში მართალი პოლიტიკური ძალა არ არის. Ну да раньше срочно შეხება გასაგებია ეს ლოგიკა ბიზინა ივანიშვილზე და გასაგებია ის, რომ მამა ღმერთად ყავს შექმნილი და არავინ არ გონიათ მისი ტოლტორი და სწორი. ქართული ოცნების საარჩევნო სია და ოლიგარქის გეგმები. ოპოზიციისთვის ოცნების საარჩევნო სიის შემოადგენლობა ნათელი დასტურია, რომ ბიძინა ივანიშვილი ცდილობს რეიტინგ დაკარგული წავე კრიზისში მყოფი ოცნება ჩიხიდან გამოიყვანოს და ძალაუფლება შეინარჩუნოს. ოპონენტები ამბობენ, რომ 12 წლიანი მართველობის თავზე ოლიგარქის საარჩევნო სიის პირველ ნომრად წარდგენა ქართული ოცნების მიერ სწორედ მარცხის აღიარებას ნიშნავს. არავისთვის საიდუმლო არ უნდა იყოს, რომ 12 წლის თავზე პირველად, როდესაც ივანიშვილის არჩევნო სიაში ჩდება და პირველად ხდება ეს. ეს არის ყველაზე კარგი დადასტურება იმისი, რომ ქართულ ოცნებამ გაიგო, გაანალიზა და მიხვდა, რომ გამარჯვების არავითარი შანსი არ აქვს და ამიტომ ბოლო კარტი უნდა ჩამოვიდეს თამაში, რომელიც მათ დარჩენილი აქვს. ოპოზიციამ მიიღო ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ამითი, ქართული ოცნებისგან აღიარება მარცხის, გარდაუვალი პრობლემის და ეხლა უკვე ბურთი მათ მოედანზეა, რომ უზრუნველყონ ხელისუფლების ეს მარცხი. ჩვენ ვიხილეთ ქართული ოცნების ისეთი სია, რომელიც არანაირ სიახლეს არ ასხიებს და პირიქით ადამიანმა, რომელმაც განაცხადა, რომ პოლიტიკიდან წავიდოდა, მესამეჯერ დაბრუნდა და დაბრუნდა უკვე პირველი ნომრის სახით. საბოლოო ჯამში ჩვენ 26 ოქტომბერს გვექნება არჩევანი გასაკეთებელი იმ უშინაარსო ქართულ ოცნებასა და პროგრესულ პროევროპულ ოპოზიციას შორის და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, ქართული ამომრჩეველი შესაბამის არჩევანს გააკეთებს. ჯარიმა პროტესტის გამოხატვისთვის მოძრაობა ალტერნატივას ხელმძღვანელი ხათუნა ბერიძე მოსამართლე მოცნების ლიდერებისთვის მონის დაძახების გამო 1500 ლარით დააჯერიმა. საუბარია სამი თვის წინ მომხდარ შემთხვევაზე, რა დროსაც ბერიძემ ქართული ოცნების ლიდერების მიერ რუსული კანონის მიღება გააპროტესტა და ბათუმში ჩასულ პრემიერსა და მართველი გუნდის ლიდერებს მონა უწოდა. ბერიძე ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ბრალდებით დააკავეს. პოლიცია ამჯერადაც მომზადებელი მოვიდა, რა თქმა უნდა, არ ემთხვეოდა რაღაც დეტალებს, რუჩვენებას აძლევდნენ, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში კარგად ვიცით, რომ ამისთვის არავინ ისჯება, ისჯება მხოლოდ ის, რომ პოლიტიკოსებს უთხრა, რომ ისინი სამშობლოს ყიდიან და შეწყვიტონ სამშობლოს გაყიდვა და ღალატი ქვეყნის. მოსამართლეს განუცხადე, რომ თუნდაც დამაკავონ და 20 წლის ჩამსვან, მე პირველ რიგში ჩემი სამშობლოს სადარაჯოზე ვდგავარ და ვინც დააპირებს ჩემი სამშობლოს გაყიდვას და ვინც მიიღებს სამშობლოს ღალატში მონაწილეობას, იმას აუცილებლად ხმამაღლა მიმართავ. ხათუნა ბერიძის მიმართ წარდგენილი იყო სამართალ დარღვევის კოდექსის 176 მოხლის მეორე ნაწილი, რაც ითვალისწინებდა მინიმალურ ჯარიმას 1500 ლარიდან 2000 ლარით ჩათვლით ან ადმინისტრაციულ პატიმრობას 5-დან 15 დღის ვადით. ამ შემთხვევაში სასამართლომ რატომღაც მიიღო მინიმალური ჯარიმის გამოყენების შესაძლებლობა, გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებით, ვაპროტესტებთ და თავიდანვე ვაცხადებდით, რომ უნდა შეწყვეტილიყო ადმინისტრაციული საქმის წარმოება, ვინაიდან ხათუნა ბერიძის ეგრეთ წოდებული დანაშაული არ იკვეთება ამ საქმეში. პოლიტიკურ პირებს, საჯარო მოსამსახურებს ეკისრება თმენის ვალდებულება. კოალიცია ძლიერი საქართველოს კახეთის რეგიონული ლიდერი, რომელიც პოლიცია მორი დღის წინ დააკავა, გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. უსალ კაიბოვმა 2000 ლარიანი გირაოს საფუძველზე საპატიმრო დატოვა. გადაწყვეტილება სიღნაღის რაიონულმა სასამართლომ გუშინ საღამოს გამოაცხადა, თავად დაკავებული პროკურატურას ჩვენების გაყალბებაში ამხელს ამტკიცებს, რომ მას პოლიციისთვის აღიარებითი ჩვენება არ მიუცია და დაკავებას პოლიტიკურ მოტივებს უკავშირებს. შეგახსენებთ, უსალ კაიბოვს პოლიცია სასროლი არახის და საბრძოლო მასალის კანონით შენახა. ჩეკი შედეგად ამოღებული არის 2 ერთეული ცეცასროლი არა და საერთო ჯამში 59 წალი ბაზნა. ამ 2 ერთეული იარაღიდან ერთი გამოდგა აღმოჩნდა ბალისტიკური ექსპერტიზის დასკვნის საფუძველზე. გამოსაყენებად ვარგისი, თუმცა ერთი არის გამოსაყენებად ვარგისი და სპორტულ სანადირო დანიშნულებით. მე რაც განმარტე, ასე ვთქვათ, რომ რადგან მიუთთა რომ იყო მამაპაპისეული, ეს არის ჩხეკის ოფში მისი ზეპირსიტყვიერი გადმოცემა. ხო, ამის შემდგომ მოხდა მისი ოფიციალურად, ასე ვთქვათ, ადვოკატთან ერთად გამოკითხვა, თუ სწორად ვარ, სადაც გამოიყენა დუმილის უფლება. ბრალს არ აღიარებს ბრალდებული და ის არის უდანაშაულო ამ საქმეში და როგორც თვითონ უთითებს, მის მიმართ განხორციელდა პოლიტიკური დევნა და სწორი
ეროვნულ პოლიტიკურ მოტივებს უკავშირებს აღნიშნულ დაკავებას. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. პირდაპირ ეთერში მომდევნო გამოშვებით უკვე 9 საათზე დაგიბრუნდებით.